აჭარაში სტიქის შედეგად მიყენებული ზარალის დათვლა გრძელდება. ბოლო მონაცემებით ზარალის ოდენობა 150.000-ით გაიზარდა და ამ დროისათვის 1.620.000 ადგენს. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ განაცხადა. არჩილ ხაბაძის თქმით, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში მდგომარეობის შესწავლისას 32 ახალი დაზიანებული სახლი გამოვლინდა. მთლიანობაში მუნიციპალიტეტში დაზიანებული შენობა ნაგებობის რაოდენობა 144-ში ადგენს. ქობულეთში 94, ბათუმში 24, ხოლო ქედაში, შუახევსა და ხულოს მუნიციპალიტეტებში ძლიერმა ქარმა და წვიმამ 50 სახლს გადახადა სახურავი. რეგიონის პირველი პირის განცხადებით ზარალის დათვლა გრძელდება და მისი რაოდენობა შესაძლოა გაიზარდოს. ქობულეთში უკვე მიწოდებულია მასალა, ხედულობაში მაქვს შიფერი, დაახლოებით 3000 კვადრატი უკვე ქობულეთში არის და დღის განმავლობაში რიგდებოდა მოსახლეობაში, დაახლოებით 1700 კვადრატული უკვე დარიგებულია და გადაცემულია მოსახლეობისთვის. ამას გარდა გაზი უკვე ჩართულია, გუშინ საღამოს ჩაერთო და მიეწოდება აბსოლუტურად ყველა აბონენტს, ასევე წყალიც მოგვარებულია წყლის პრობლემაც. ხვალისთვის მცირე ტექნიკას, რამდენიმე ცალ ტექნიკას გადაუგზავნით ქობულეთს, გამგებლის მოთხოვნით ჩქარა რო დასრულდეს, სწრაფად რო დასრულდეს ის სამუშაოები, ერთ-ორ დღეში გვინდა რომ მივაწოდოთ 1-2 ტექნიკა.